ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო პატრიციონულო პარტიის წევრებო, დღეს 7 დეკემბერია, დაგეგმილ პარტიულ კონფერენციას დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის გახსნილად ვაცხადებ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს დღევანდელი კონფერენციის ორგანიზებაში მხარდაჭერისთვის. ეს არის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი, რომელსაც დღეს ქალბატონი ანდრია წარმოადგენს. მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა მას, როგორც ამ ღონისძიების მხარდაჭერისთვის, ასევე გრძელვადიანი და სტრატეგიული თანამშრომლობისთვის პარტიასთან და ასევე ფრიდრიხ ნაუმანის ფონდს, რომელიც დღევანდელი შეხვედრის ასევე მხარდამჭერია. როგორც იცით, დღევანდელი შეხვედრის ფორმატი, კონფერენციის ფორმატი დახურულია, სწორედ ჩვენი დისკუსიის ღიარობის უზრუნველსაყოფად. ჩვენი მოხსენებები დახურულ ფორმატში გამართება, მხოლოდ საღამოს 6 საათზე დღის წესრიგის მიხედვით გვაქვს დრო, როდესაც ძირითადი მომხსენებლები დასკვნითი სიტყვით მოგმართავენ და ეს ნაწილი შეხვედრის იქნება ღია მედიისთვის. 6 საათისთვის შევძლებთ, რომ უკვე მედიისთვის კომენტარებით გავაკეთოთ, ვისთანაც ინტერესი ექნება მედიას. სანამ კონკრეტულ თემებზე გადავიდოდეთ და მოხსენებებზე, ასევე მინდა წინასწარ მადლობა გადაუხადო საორგანიზაციო ჯგუფს, რადგან მათი მუშაობით დღეს, ჩვენი სამუშაო დღე, ასევე უხარვეზოდ ჩაივლის დარწმუნებული ვარ. წითელზონრიანი ახალგაზრდები და პარტიის თანამშრომლები აქ არიან იმისთვის, რომ თქვენ ნებისმიერ შეკითხვის დროს თქვენ გვერდით იყვნენ და გასცენ ნებისმიერ თქვენ შეკითხვას პასუხი. ქალბატონებო და ბატონებო, პარტიის წევრებო, დღევანდელი კონფერენცია დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის არის იმ პროცესის ნაწილი, რომელიც პარტიამ აგვისტოში ეროვნული კომიტეტის თნობით დაიწყო. თვითმმართველობის არჩევნების და ასოცირების ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ, ორწლიანი მმართველობის შემდეგ კოალიციის უკვე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი დასრულდა და პარტიაში დაიწყეთ დისკუსია პარტიის როლზე, ადგილზე, გამოწვევებზე, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს და ეფექტური მართვის სხვადასხვა ფორმებზე. ეს პროცესი პარტიაში დაიწყო, გადაინაცვლა ასევე კოალიციაში, სანამ კოალიციაში გადაინაცვლებოდა, ბევრი სხვადასხვა ფორმატის შეხვედრა გამართა პარტიის შიგნით, როგორც პარლამენტის წევრებთან, ასევე საკრებულოს წევრებთან, სამდივნოსთან და ამ სხვადასხვა ფორმატის შედეგად უკვე საკმაოდ მოცულობითი დოკუმენტი გამოწვევების ანალიზით და რეკომენდაციებით გაეგზავნა კოალიციურ საბჭოს განსახილველად შემდგომი მსჯელობისთვის. და როგორც ყველა თქვენგან ისთვის ცნობილია, უკვე ეროვნული კომიტეტის გადაწყვეტილებით, რომელიც 26 ოქტომბერს გამართა, რესპუბლიკურმა პარტიამ გააკეთა საჯარო განცხადება სწორედ ამ საკითხებზე, მათ შორის იმ წინადადებებზე, რითაც ვთავაზობდით კოალიციურ პარტნიორებს და საზოგადოებას კოალიციურ სხვადასხვა კოალიციურ მოდელს კოალიციის ეფექტურობის და მეტი დემოკრატიულობისათვის. პარტიის ლიდერების არაერთი საჯარო გამოსვლიდან თქვენთვის ცნობილია, რომ ის თემატიკა, რაც განხილული იყო ჩვენს განცხადებაში და დღესაც ყურადღების ცენტრშია, კოალიციის ფარგლებში ჯერ კიდევ არ განხილულა სიღრმისეულად. არ არის გასაკვირი და მოულოდნელი, მით უმეტეს ნოემბერში განვითარებული პოლიტიკური პროცესების შემდეგ, რომ ჩვენი შეთავაზება კოალიციის სხვადასხვა მოდელზე, კოალიციის ეფექტურობისა და დემოკრატიულობის უზრუნველსაყოფად, აზრთა სხვადასხვაობასთან ერთად საზოგადოებაში და ალბათ ჩვენი პარტიის რიგებში ბევრ შეკითხვას აჩენს. რესპუბლიკურმა პარტიამ არჩევანი 2011 წელს გააკეთა. დღეს ჩვენ არ ვდგავართ რაიმე ახალი გადაწყვეტილების წინაშე ან არჩევანის წინაშე, მაგრამ ვართ იქ, სადაც ბევრი შეკითხვა შეკითხვათ რჩება, სადაც თან ხვდებით, მაგრამ ბევრი შეთანხმება უკან ხრჩება ასევე და სადაც სამწუხაროდ ხშირად პოლიტიკური პარტნიორობაც სხვადასხვანაირად გვესმის. ჩვენ ვართ სპეციფიური კოალიცია, მაგრამ არა იმიტომ, რომ არჩევნების წინ გავერთიანდით. არა მხოლოდ იმიტომ ასევე, რომ ქვეყანაზე ზრუნვით წინა რეჟიმის შესაცვლელად შევიკრიბეთ და დაფუძნა კოალიცია. არამედ იმიტომ, რომ არჩევნების შემდეგაც, დღესაც, როგორც ბევრი რამ ჩვენს პოლიტიკურ კულტურას ახასიათებს, დღესაც ფორმა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შინაარსი. დღეს ფორმითაა მართველი ძალა კოალიციური. შინაარსით კი, რაც გულისხმობს კოალიციურ მართველობისთვის აუცილებელ კომპონენტებს, როგორიცა კოალიციური შეთანხმება, კოალიციის შიგნით კონფლიქტების რეზოლუციის მექანიზმები, კოალიციაში ხმის მიცემის რეგულაციები, პასუხისმგებლობების განაწილება და საკადრო საკითხებზე გადაწყვეტილების მიღების წესები, პოლიტიკის განსაზღვრელი კოალიციური დოკუმენტები, ესეთი დოკუმენტები დღეს კოალიციაში არ გვაქვს და კოალიცია რჩება სპეციფიურ კოალიციად.
ბერმა ქვეყანამ გაიარა კოალიციის გზა, სპეციფიური გზა კოალიციის, როდესაც დაფუძნებასთან ერთად გზადაგზა სწავლობდნენ კოალიციურ პარტნიორობას. Მაგალითად, ჩვენ ბევრ მაგალითს ვერ განვიხილავთ ფორმატიდან გამომდინარე, დროიდან გამომდინარე, მაგრამ მაგალითად ხორვატია, რომლის 2000 წლის 2000 წელს პირველი 6 პარტიანი 6 პარტიისგან შემდგარი კოალიციური მთავრობა შეიქმნა სამი დოკუმენტის საფუძველზე: წინა საარჩევნო კოალიციური შეთანხმება, საარჩევნო და პოსტსაარჩევნო თანამშრომლობის შეთანხმება, რომელთაც ხელი ერთი წლით ადრე 99 წელს მოაწერეს. ჩვენ ერთ დოკუმენტზე გვაქვს დღეს ხელი მოწერილი, ეს არის წინა საარჩევნო შექმნილი სათანაბუცებლო დეკლარაცია. დღეს უკვე გამოცდილებაც დაგროვდა და გაკვეთილებიც კოალიციის უკეთ მართვაზე რომ ვიფიქროთ. რესპუბლიკური პარტია თავის პოლიტიკურ დღის წესრიგს არაერთხელ აღნიშნეთ, რომ კოალიციის ფარგლებში განსაზღვროს. ფიქრობ, გუშინ მნიშვნელოვანი დღეს კი უკვე აუცილებელია კოალიციის ეფექტურობა და წინასაარჩევნო დასახული რეფორმების დაჩქარება დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. დემოკრატიული მოდერნიზაცია ევროპული არჩევანია, საქართველოს ევროპული გზა სწორედ ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუტების შენებაზე დგას და გადის. იმედი მაქვს დღევანდელი კონფერენცია იქნება ის იმ პროცესის ნაწილი, რომელიც გაგრძელდება სამომავლოდაც და დღეს შეუძლებს სწორედ იმ საკითხებზე, რომლებიც სადამფუძნებლო დოკუმენტებშია, რომელიც წინასაარჩევნოდ დავისახეთ, პარტიული პოზიციები შევიმუშავოთ და ვიმსჯელოთ. ერთი რამე დამამახსოვრდა და კარგად მახსოვს დღესაც. ჩვენი გადაწყვეტილება არ უნდა განსაზღვროს გარემოებებმა. ჩვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, როდის ვიყოთ ჩუმად, როდის ავიმაღლოთ ხმა და როდის უნდა ვიყოთ უფრო ხმამაღლა მოლაპარაკე იმისთვის, რომ ჩვენს მხარდამჭერებთან და ჩვენს პარტიის წევრებთან უფრო კარგად მივიტანოთ ჩვენი სათქმელი.